პროვოკაციული და არაადეკვატური შეკითხვები ინფო ცხრის გადამღებ ჯგუფს ისევ დაუდგენელ ადამიანთა ჯგუფი დასდევს. სააგენტოს ზესტაფონის კორესპონდენტს ეკატერინე დუგლაძეს კამერებითა და მიკროფონებით ხელში ხვდა. 7 ადამიანი მაშინ დაესხა თავს, როდესაც ის რესპონდენტს ელოდებოდა. იმის მიუხედავად, რომ ინფო ცხრის ჟურნალისტი პროვოკაციულ შეკითხვებს არ პასუხობდა, გაურკვეველი ჯგუფი მასზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახდენდა და კითხვების დასმას მაინც არ წყვეტდა. სააგენტოს რედაქცია სამართალდამცავ ორგანოებს მიმართავს და მსგავსი ფაქტების აღკვეთას სთხოვს. შეგახსენებთ, რომ 7-კაციანი დაჯგუფება, რომელიც თავს მედია-ჯგუფს უწოდებს, ინფოცხრის ზესტაფონის გადამღებ ჯგუფს უკვე ერთი კვირაა დახვება. სააგენტოს ჟურნალისტებს დევნის ფაქტს უკვე აფასებენ მედია ექსპერტები. მე მგონია, ეს არის ჩვეულებრივი ფსიქოლოგიური ტერორი ადამიანზე და მე მგონია, რომ პირველ რიგში იურისტებმა უნდა შეაფასონ ის, რაც ხდება, იმიტომ რომ რამდენიმე დღეა ვუყურებ ამ ვიდეოს და აი მართლა მაქვს გრძნობები ერთმანეთთან შერწყმული, აი გაოცების და გაბრაზების, იმიტომ რომ მე არ ვიცი, ვის მოუნდება ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც ადამიანი მოქალაქე გამოდის სახლიდან და აი ესეთი ფსიქოლოგიური ტერორის ქვეშ ექცევა.